მოკლედ ეს ცოტა უცნაური ვიდეო იქნება წინა ვიდეოებისგან. დღეს დავაკეთებთ ერთ-ერთ PvP battle-ს რა. სეზონ ოფიდან დავიწყებ და პირველ სეზონამდე ჩავალ. ვნახოთ რა ვიცი. დამატებითი ეს არის ეს არის ესი ჩემგან ხელმარჯვნივ ტოტო aka მუქთა იცი ვინც ვარ baby. აა MC ჩემგან ხელმარცხნივ. მოიცა პორტო ფრანკო კიბე მასაც ჩემკენ აიწევს წნევა შენი თავი მე მეკუთვნის ხო და არ გიჩემ კბენას ტო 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 დაატორმუზე რა. ტო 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 დაატორმუზე რა და უკვე გაირჩე მიზეზი როგორ დაგეზა რა. თაირო ბოი. აი მიდი მოვა. ეს ხმა უნდა და პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ეი. თაირო არის სმენა? ეი ეი ეი. აქ ყოველ მეორეში სატანა ჩადის ნახე ესე სხვებისავითად ყველა დადის. ფანტაზიორებში გატანა გადის ხსნის უწევს სისხლის გასხმა ნაკადის ეი. მიყურე ვარ ამაგარი ერთი ფლოუ და ოპონენტი აქ აღარ არის. პატარა თაირო თუ პატარა კამი ისე დუბლი როგორც ნავს კატამარანი. აი მე რა რო ხარ ვესწამით ოპონენტი ვაკეთებ ისე რომ ვერ გაგიკეთებ სხვა პოინტი. ცოტა უხარხულია მომენტი მაგრამ დავზე ფლოუ აქ და ვერ ავივერ დადომეტი. ასე იძახიან წარმატების ავტორები თუ არ გაგიმართლებს კიდე უნდა სცადო ბედი. წამირეკეს თანხის ნაპირაზე ჩამოვედი ჩავატარო. აქ ყველა რო ხტებოდა მგონი ჩატდა ის რა დარბაზი. ვითი სამუშაოები ვხედავ მე ზღვაური ედება წყალში ნაღმებს. ფაქტია არავინ არ ინაღვნებს. უთხარი ქეის და იცოდე შენც აი კი უსრო წიგნია რა გიმაღლებს. ნუ გონი ვარ ნიკი არ გმინდა ფლირტი აქ შენი ფასი სულ არის კაპიკი თუ კარგი მაქვს ფლოუ და კარგი მაქვს ბიტი შენ გემს წავიყვან კაპიტან ფლინტი ეს არის კაიფი ცვეთში. კაი რიტმებში განძი არის მიზნებში ვქნი როგორც განდონა ფლინტი კარიბის ზღვებში და მე კარგები მგონი სულ უგზოდ მე შემილია ტონით რო გრუზო მაგრამ იმყავს ის გემი და შენ რჩები მარტო ჩემი პატარა რობინზონ კრუზო. ბიტი ნამეტანი ცვალებადი ზედ შენაირ სამ ზედთან დავბედავდი შენ ვერ აყვები თამაშიდან მალე გადი უნდა წვავ როგორც კლაუდიას მარმელადი აქ. ვერავინ ვერ იქნება დიდხანს ბოსი პარაზიტები დავხალწობი და ეხლა ბოსი ვისი თავს უნდა დავესხე ვის და როდის შენზეა საჭირო მისხმა დოზის. პირველიც გეყო ვერსი მაგრამ ყველანაირად ფიქრობს ეს კონგრესი. იგი თიჭეო MC მიექანება ფსკერზე დენს რო ვესვრი ნახევარიც არ გაქვს მაგ ბერო ესი. დავდივარ მე და თამდევს პროგრესი. ვაკვდები ბიტზე შენ რო კნესი უკვე დროაზე დაიწერო SOS-ი. არ ვარ ფლოუ არც ეშვი წრის როზები შკერვასა გაეშვი ფლიქს. ან კიდე დაეშვი ძირს მე თუ წავაგებ პოქ შენ თუ წააგებ თვალებში წვიმს. კუთნის შენ უარი შეეშვირებს წერე მემუარი როგორ უნდა დაგევ ასეს მე ნუ რავი ეს ფსევდო ინტელიგენტუალი. ამბობენ იხდის რინგი გვაქვს ახალ ბედების დიდი რიგი. მაღალზე არ ეშვება ტიპი ტლიკის თვითონ IQ აქვს ტინკი ვინკის. ადგილი ფეხებთან დაბლა ძირს არა კრეატიული თაობა მაგრამ წინს. ამბობენ ვიღაცას პარავს სტილს ბევრს არ ამბობენ უბრალოდ პარაზიტს. სუხარ აქ თუ ხადა ვერ ხვდები შენ გეშალა რომ სცენაზე ფეხს დები ცხოვრება რთულია სტრესი და წნეხები. გაბულინგებენ უკანა მერხები. გაივლის დრო მალე MC თუ არა და გახდები მოლარე ვერა ხარ მტერი და ვერა ხარ მოყვარე წააგე ისე რომ ვერავინ ვერ აღაქრთოვანე. გამიდი შენ ტატო. აი ცოტა დავახვალ. და მორჩა უკვე. ერთი წამი სანამ გავაგრძელებთ. კლუბ კიბე მინდა ბოდიში მოვუხადო ცოტა დაბლა ძმაო ჩვენ სივენზე რომ ცოტა პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ. დავატორმუზოთ? ეგრევე მუღამი რაუნდი ერთი და უნდა გადაიწვას კიბე. გონია დღეს მაინც ახვალ სიმაღლეზე, მაგრამ ჩაგემტროვა კიბე. თითქოს მარტო წაიღებს არ ჭირდება დიდი სიბრძნე. სისხლი დაიღვაროს მიზანი ჩემი და მიზანს ბოლომდე მივდევარ, მაგ გურული კილო და მაინც მინდა რომ გატკინო. გურული ყოფილა ეს თაირო. გურულები. იარაღი მომწაფინო, თოლია ჯონათან უნდა ვიფრინო, გადაგიფინო. ფლოუდი ვერ მიპასუხებ და დალიეთ რა მინდა არ გარწყევინო. დაიწყო ვიკინგის კინო, დღეს არის ბოლო სერია, რო დავამთავრო ეგ საგა, ვიცი რომ ჩემი ჯერია. ვოუ, მოვედი და გამატარე შენი სახელი გავქალე კოზირები გავატარე, არაფერი შეგიძლია მეორემაგან ჩაბატარე, ეხლა დაგფრინო გონება მთხოვს. ნუ გაგიკვირდება ჩემი აგრესია, შენი ბაზარი მე სულ არ მომწონს. გამიცა ნიკასა მე ვიტყვი რასაც მინდა ამ ჩემ ფეხებს ეგ თუ არ მოგწონს. მე არ დაგასვენებთ რა ნიკი, შევისვენო ბიტზე ჩემი ფლოუ სიკი. ვინ მოიგებს რად უნდა ფიქრი, საფლავი რიპი თქვენ რას ვერ მიხვდით? ვადგამ ნაბიჯს თვალს რომ ხუჭავ მაინც ხედავ. მათემატიკოსი დაგშლის მარტივ მამრავლებად. ვინ უნდა გამტესტოს თავს მე ვტესტავდი დათო, ვტესავდი ტოტოს, ვტესავდი. ბები ამას ქარონი face gun face. მაღალია დონე და მაღალია წნევა. დღეს აქ თოლი ვერ დაძნება, ხანძარი ტოტო გაჩნდება, მაგრამ მე ვიგზენი გავთვალე ეგეც და დავაფსო თავზე ეგრევე ჩაქრება. მოხვედი იმედით მომიგებდი ვარა იმედები მოგიკალიგე სიდრები ევრი ნაიკია. გინა იქნიო ხელები მადი პოვო შენი თავი ვერ აწოდეს ვერ იგრები დანაბაითია. არ მოგაფერები ხო და კაცი ესახე. გამაადა ფანჩი ფანჩი აბერკოტი სინგტი ხარ ფინტი ხარ. უნდა დაგხედო და გამისწორე მიმიკა ხო ნუ მირის დილოდან ნებისმიერს მივიღებ გავაშო მიმიკებს შენი არ უარდება ტყვია. პასუხს გავცემ თუ აქ ვინ იგებს კამარს აქ ვინ ირგებს თუ ღმერთი ხარ ეგია. ანუ სიზარმაცის ღმერთი მუქ და კენტი ზარმაცობით ხვდები რა მიგაქვს. თუ შენ ხარ გველე შაპი გძლიო რო წავიღო მანი ბანკი ვით გაგიტან. შენ ფიქრობ რომ მოიგეო მიმითი გამოიღე დაირო ბოის მე წამოიღე მოვირგე როლი მოგიგე მგონი და გადერგოლი და მომიგო ნო ნო ხალხი ჩემგან ელოდება ქენი მორ მორ თამაშობ ხისათან არ ვიღებ ფოლს და პლუს გაგიტან გოლს გაგიმთავრებ საბიდნოლს კეისარი გადავლახავ რუბიკონს. შენ ბედავ იტკი აქ და თან ვერ მკლავ დაიღალა ეს ხალხიც უკვე ტექსტი ისწავლე და ნუ ჭედავ საწყალი ბევრი და ვერ თქვა ფანჩი ფანჩი თავს ხედკავ საშინელი მაგ breakdown მენტალური შენ სახეს ვხედავ მომიყვანეს დამანახეს მივედი და დავამთავრე ჩემი დევიზია გავსვენი ვიდი ვიცის ხო შენ საწნაობით გაიჩიტე შური მინდა რო ვიციო მიდი ცოტე დაიმგონე ნიკის მართლა მინდა დაგეხმარო ხო და მოვედი საშუქით მოგიტანი აპარატი პირის ვერ მისვლის შენ ტექსტზე ძალიან მოდური ბიჭი და დაკარგა აღქმა სივრცის ბუმ დაკარგე და თან თავისუფლა ჩემი ნახვა აქ არავის უნდა 3-0 გოლი ადასუფთა გოლი ენაგებება თუ მართლა ყრუ ხარ ვაფრთხილებდი მაგრამ არ წაიღოს ჯერ ცადოს ტექსტი დაიდეპიროს და მერე ეს ვერსი გამოიღოს. სხვადასხვა ის ექვს თებერვალს გადაიღებენ ახალ ბოთლს რა. პელე იანგ ნაიკის ბეთლი იქნება. ანუ დავარეაქციოთ მაგაზე რა, ანუ ღმერთო ჩემო აქ და ალბათ ორი კვირის მერე დაიჯერა, არ Let's go! მეორე რაუნდი! MC, შენ ხელმაჩვრივ! კატო, კატო მაგრებს უძრობს რა. სხვამ რაც არ უნდა გითხრას, ტოტო მაინც განსხვავებით. განა პოეტმა ბავშვს სტროფი ღირს დახარჯოს. მე ამას ნიკის ფლოუ იმ ბავშვს ახჯობს. მე ვარ MC, რომელიც რიტმას ართმობს. მითხარი ამ ხელობაში ჩემთან ვინ დგას ახლოს ეი. ჰაიპის დინება აქ მუდამ ღელავს ეფსები განწირულები ეძებენ ყურადღებას. რიტმებში ვახევინებ უკან ყველას სანამ იძიებენ ვინ პირველმა უყურა ცხრა კუდა მელას. ჩემ ადგილზე სხვა ბევრი ამჩევდა მდუმარებას ვაკეთებ პოხუიზე, მაგრამ მაინც უმაღლეს კლასს. მეძახი ამ პოხუის მე ვირჩევ უდარდელას. ბიტი არ არის ეირბაგი, მაგრამ გუდავს გელას. მე ხარ და მე ვარ შენი მდევარი. დაით ესე ტაირო ისევ წაგების დღე არის. უპონტო მუქარები, იმენა მზე არტი, ბეთლ რეპი კი არა და წარბების თეატრი. სისხლი გიდუხს, მაგრამ ვერ ხარ ბასრი, ეჭვი მაქვს რო ქვედა სასვლელს ისევ დღესაც გასვრი და მე ვამბობ რო არა და არ აქვს ამ თეატრს ფასი, რამდენიც არ უნდა მხვიტო ვდგები როგორც ტი-1000, ეი. როჟების კერვა აქ ისევ მოდაშია, ჩემი ფლოუს ფონზე ოპონენტი თითქოს კომაშია. განა გამიჭირდა რამე, განა ისევ მომაში ვა, პროსტა ვამტკიცებ რო 30-ის კიდე ფორმაში ვარ. შემილია გასხა, მაგრამ რიტმას მთხოვს ნამუსი, ეს არის ხარისხი და აქ შენ დამას მოხვდა ტუზი. რიტმის ხელოსანი ჯანზე როგორც სპარტაკუსი. შენ ხარ პროსტა სცენის ბიჭი, პროსტა ფუზი. ბიტი ურტყავს ჰაი-ჰეტებს და მე ბიტზე ვრთავი ბედებს. კალი როგორ დაგიკეტეს, მიდი ხიე თავი კედებს, ნახე როგორ ჭამამ ხვედებს კბილები და ყმა იმედებს ვამჩნევ. ხოხობს და გედებს, მაგრამ ისევ ტყნავ იმედებს. ვიყიდებ ყლეზე რასაც როსა მინდება, ამაზე ჭკვიანი ვარ მოტყან მოწადინება. დაელოდე და ეს ბათლი რო დაიდება, შენ უნდა გასხან, მე უნდა მასხან ხოტბა დიდება არ ვიზეპირებ ტექსტს, ვაძლევ ბავშვებს საზეპიროს. წინადლობა მოუხადე პინოს. ეი, ვინ იფიქრებდა ასე ნაკავს თუ შექმნიდი? დაახვიე რიტმის შექმნა კარგად თუ ვერ იცი. რა ბიჭი ხარ მომიყევი აბა უცებ მიდი ფიქრობ აბაუნსებ ხალხს არა ხალხს აბაუნსებს ბიტი. ეი. მე ხარ MC იმიტირებული ატომს ტყორცნი, ვისაც უნდა ინფიცირებული ჭამოს ხორცი. გზაზე ვამბობ სტოპით, არ ვარ ტაჰა თბილისში დააწვევი ავტოსტოპით. გამგებ რომებს დამახვედრეს რაღაც კუტები, ვიღებ ამ ქალაქს გადავტენე კატაპულტები. მე ვარ აქ კუპიურა, შენ პატარა ხურდები, შენ არასოდეს ჩემნაირად თესლად არ დაბრუნდები. ნეგა არ გაგიკვირდეს თუ კი თუ მივეცი მიკროზე შენი ფავორიტი სტუდიური MC boy. თანა ბარებად ხო იყო. Jesus. მე და მე ხა დიდად კრიპტოსკენ ვარ ვერ, თაიროსკენ ვარ, მაგრამ მე თაირო მოუგებს. მოიგებს მე მთელ პირას. კაი ჩუმად ჩაძინებია ბავშვზე და არ გამიღვიძოთ მანამდე მოვყვები ამბავს. მე ვიკვებები ჰეითით შენი ფანები რო წერენ, თურმე რბილი ლუმა ვერ გავქაჩავ რა ქვეში მწერენ. ხო და გეუბნებით რომ მე ტოტო ვერ მომჭამს და ვინც მე კომენტარში მიკბინა პირში ჩაიდოს რბილი ლე. ტოტო ძალიან მაგარია ლუბოის მოჭამს, ხო და თუ მომჭამს მე მაშინ გადაღეჭოს კარგად. ტოტო დასახვეწი თამაში და ბუბიზე ბაგავს, ხო და დააგდე ტრაკი ჩემთან თავს ნუ დაკარგავ. ლოგოპედი ჟიურიში ტოტო ეს ვინ შეხვდა და იქნებ მითხრა თქვენ ჩემპიონს რა გამოარჩევდა და იქნებ მართლა ფიქრობდით ეს მე რო დამაგდებდა და თუ ეგრეა განახებთ როგორ ვუნერგავსევ დას და ტექსტიც ვერ ისწავლე კარგად ეგ ფანჯების გამაზე, იქნებ დაგავიწყდეს ხელის მოქნებების გამაზე. მე ვერაფერი დამღლის მიდი მთელი დღე მაბაზრე, ეს ხალხი სწორად ვერ მაფასებს რომ მინდა დავფასდე. ოხ გაღვიძებია მუქთასარა და მიკვირს პირველი რაუნდის მერე რო სუნთქავს, თუ კი არ მოკლა პირველმა მაშინ აგიწევთ მუღამს და კარგად განახებთ მერე როგორ ვუდგები წუკნას. აი თაიროს არ უხდება რაღაცა ტაჰასნაირად და მოსკასნაირად მაინც რა. არა არ უხდება აგრესიული ხმა და ხმის შეცვლები და მგონი ტოტომაც უთხრა რაღაცაზე. კი შემხვდება მოსე, მაღუც გავყოფთი ცბურად. შენ არ იმსახურებ ძმობას და არც მოგიგდებ ხურდას მაშინებს პოლიციით. მომიგზავნის ჯაშუშებს, კამიმ დაჭრა მე ჩემს იქით კი ვაფშე არ გავუშვებ. შენ თუ ვიკინგი ხარ, მე პანჩით გავხუნებ ბარი. ეხლა ჩავშლი თემას და გჭიდავს ეგ კარი. ხელს აქედან ჩამოგართმევ, მე არ გეგონო კამი. ეს თესლები რო თესლაობენ, აქ ჩემია ბრალი. ვერ ვიმეგობრებ შენთან, ჩემი სავსეა ნავი. ხო და ნელა მინდა მოგიგო და დაგადო ბანი. ამ რაუნდში მოგიტანე ენის გასატეხები. ხო და მიდი ენა გადახნები ვიძები ბაგები ფელიქს ამბიტებს პანჩები ვწერ დაიღე უკან გავცეცლები მოკლობენს მერე ვიძებნები ბიძე დამიყენეთ ყველა მტერი და მე გონებას გადავტენი კაი კაი ნუ და კარგი ფერი ცოტაც ვიცი მალე დამნებდები ვოუ ადრობ ჩემი ფლოუ არ მიყვარს ხის ხორცი მაგრამ თავს მოვაჭრი გოუთებს დააგო ბიჭო, ეს მეცნობა ესე რო შვება რა. ნიკის აჯაროს მე მგონი რა ფლოუცეც ნიკის. ესე ხელს რო შვებს და ეს. იმეს პირდაპირ მთის ხახაში მოუშვეს. მე გადავახვევ. კაი კაი ნუ და კარგი ფერი ცოტაც ვიცი მალე დამნებდები ვოუ. აი ხა. ადრობ ჩემი ფლოუ არ მიყვარს ხის ხორცი მაგრამ თავს მოვაჭრი გოუთებს დააგო იმეს პირდაპირ მთის ხახაში მოუშვეს ვინ არის ლიდერი და ვანახებ ამ დიდ ბავშვებს ია. ბლინ. დიახ, მაგ შენი კარიერის თვალფასი ერთი ტრეკის დემო მაგ და ისე გაჭამო ვერასდროს ვერ მოინელო ვასწავლი ტოტოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგივლი თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოვს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოვყალი ვირთხა დავუფრვნე სოროს ვასწავლი ტოტოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგივლი თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოვს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოვყალი ვირთხა დავუფრვნე სოროს. გადავახვე მან. სად ვართ ბეტლის ბოლო რაუნდებისთვის? Yeah. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ უფრო მეტი ხმაურით! ეი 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 დახურე პირი ენაშია ჩერე ნუ ღარ შვები არ გიხდება რეპი როგორც ექ სტალინი სულ ვაშე. ეი. დახურე პირი ენაში აჩერე ნუ ღარ შვები არ გიხდება რეპი როგორც ექ-სტალინის სულ ვაშები. ნოლი კრეატივი copy paste სულ ბავშვები ნუ ტყნავ twin საიდანაც გამოხვედი უკან შედი. როგორ აკეთო flow ასე არავინ არის ამიტომაც ამ სფეროში ვარზე ადამიანი ვშვები ორიგინალს იმიტომ რომ ასე მაგარი არის ძუკნებს სულ ვარ თითქოს მე ვიყო არსენ მაკარიანი აგრესიული ხარ ალბათ გქონდა რთული ცხოვრება ანიპარავ სტილს და ეს ჭრის ფული გროვდება. პლაგიატორობა ესე თუ გისწორდება ბარემ მოპარე მაინერიც ქურდის ქურდი ცხონდება. უკვე ჩანს რომ შენი მადა ასევე გაუმაცხარია შენი მთელი ბანდა. დადექი სცენაზე და ყურადღება შეგიყვარდა არაფერი არ გაქვს ზეპირი მეხსიერების გარდა. მე ვარ მიკროზე მაშინ შენ უხმოდ კვდები მომიგდეს თაირო და მასას ტიკად ვუსწორდები. რეპში შენ ხარ უშნო გედი ულვაშები უშნო ხედი. შენ თუ ლოგოპედს შეეცი მე შევეცი უფრო მეტი. ე სიტყვა გარითმე და რაღაც გააძღე ეგ ჯერ არაფერს არ ნიშნავს მაინც არა ხარ აზე მიხედე თავს და მეტი სიტყვა აღარ თქვა სხვაზე სანამ არ შეიცვლები თვითონ როგორც კახა კალაძე. ეი მთელ შენ ქრუს მე ვეძახი ხროვა ტურებს თაირო შენ კარგი ხარ ეგ ხროვა მოგატყუებს. მე ხოძე ვარ თუ არა ეს ფლოუ ხალხს უახურებს შენ შინ ახუნებ შენ ურ ახუნებ ლუებს. ეი სიტყვა აი ტექსტი რო დავუწყებ უნდა მოწრილი ხო და დღეს გაჩვენებ ვისგან უნდა მოიპარო სტილი. გასართობა თუ არა აქ არ გეგონო შენი მტერი. ამ თუ იმ სპორტში ვარ ყოველთვის დედის ერთა. და რახან თბილისში ისევ შედეგებს წელი სერი. ბათუმის პორტში შემოვდივარ როგორც კრეისერი. თუმცა არ ვარ დიდად მოყვარული კურორტის. ვერ შემაჩერებენ მუზანი აღვარა თუ მომდის. დიახ ეს მე ვარ ხასიათზე მუდამ ხუმრობის და ნუ იბოხებ ხმას არ მჯერა შენი ბრუტალურობის. თავის გასაკაჩად მოსული არის დაძაბული და ნერვებზე თითქოს ორსული ქალი ჯობია. მოიმკვდარუნო როგორც ოპოსუმი თავი. მაინც წააგებდი დღეს რო სულ არ მოვსული. ესა თავის გასაკაჩად აქა მოსული არის დაძაბული და ნერვებზე თითქოს ორსული ქალი ჯობია. მოიმკვდარუნო როგორც ოპოსუმი თავი. მაინც წააგებდი დღეს რო სულ არ მოვსულიყავი. ეი. ტატო ტატო რა. ვა! სად ვართ ბოლო რაუნდისთვის? MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური! დავაი, მიდი. აქ ვდგავარ თან მყარად არ ვიმალებ თან ვარ. ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად. თუ გინდა დაგაბაზონ მაშინ მოემზადე კარგად. ჩემია თამაში ჩემია წესები ხო და უკეთესად შემოდიხედო ფაშავ. თვალებში გვიყურებ ნაგავს ხედავ ტოტო ნელ-ნელა კარგავს თავს. ხელს ვერ მკრავ ბევრები თამაშიდან გამყავს კვლავ ამ ბიძე თან. ბიძე იგავებს ყვება გიოგ თხოვ რა ნახე ამ სულხანში. ეხლა მაყუდს აგახებ უკვე წაგართვი ულვაში როცა ბაზარი მატოკე ბარში კალთას არ გაფარებ თავზე თაიროს რომ არ რო ვახი თან ისევ უფერავს ნაკლად სიზრუეს ჯანის თავში. ხო და წამიდარი ფიქრო გადამეყარო გზაში მას სულ დღეს ჰაერი ჭუჭყით და თავი არ დავკარგე. როცა მოშივ დაძახლებს მე მოვედი და ვაჭამე. სუსტი რო არ გავთელო ეგ უფროსებმა მასწავლეს. მაგრამ თაირო ვიცი ასას აფანსებს მე ისევ და მაგ იმედვირთი მაინც გაჭმევ ბანანს. აბორიგენებს გავყრი აქეთ ჩემთვის გავშლი კარავს. ფლოუ გაყინა მაცივარმა შენთვის გავხსნი საცავს. რო დაგანახოთ ვინდებ შედეგს და აქ ვინ სხვას ბაძავს. აქ ვდგავარ თან მყარად არ ვიმალებ თან ვარ. ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად. თუ გინდა დაგაფასონ მაშინ მოემზადე კარგად. ჩემია თამაში ჩემია წესები ხო და უწესოდ შემოდიხედო ბაგავ. მელე გამიტაჰა ხო არ გაგიტაცა მოგონებებმა არ დაგასვენებ. წამოუწევი წოდას დავისვენე და ეს კუაც მურა შენ გასვენე. ეი ეს იყო ბოლო შანსი მივხვდი რა უტვინო არის შანსი რომ. ხელი და დაუშვა. ტექსტი ვერ ისწავლე და როგორ მომიგება ხალხმა როგორ დაუშვა. თქვენ გინდათ მოკვდი აქ მე გავიზვრი. შენ გაქვს ფერი არა სწორად მე აქ სწორად აგიხსნი. შენ გაქვს ამბიცია დიდი ამბიციებს აგიშლი. თუ თავზე დავკარგე კონტროლი შენ სისხლში ხელს გავისვრი. როცა წავაგე ნიკისთან მე კითხებონე რას მივხვდი. მე ვამბობ უნდა დაასრო მათ გასწორება სამი ზნის. ტოტო ჩემს სამი ზნესთან დგას კანკალებს ვერცად გამირბის. ეს ხალხი ბრმად იყურება არ ვუყურებ თქვენ რას იტყვით. მე მგონი აქ არ უნდა ვიდგე შეკითხვა სად არის ნიკი და სად არის ბანი, მაგრამ მე მშიერი გლადიატორი და ჩემგან ვერ დაგიწავს იზოდე ფარი. რაღაცა გექნება სათქმელი შენც და მოგვისმენ მიდი უფროსო. ან არა გადავიფიქრე მაინც მოკვდები ხო და ძაღლივით მოკვდი შენ ბოზო. აქ ვდგავარ ფოყარად არ ვიმალებ იმ ჩანვარ. ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად. თუ გინდა დაგაფასონ მაშინ მოემზადე კარგად. ჩემია თამაში ჩემია წესები ხო და უწესოლი შემოდიხარ თორე. ტოტო მოკვდა მოკვდა ეხა ისევ ნიკი პიში გრძელი ენა კბენა არა სწორად ხო და ვხურავ კარში თავი ფარში ბაზარიდან ნიკის აქვე გადავღუნავ. თქვენი კამერები გადაბრუნდა თემას ვინ ახურებს უკვე იცით ჩემპიონი ნიკის. ოჩა. მაგრამ ჩემი აზრით არის პროსტა ტინკი ვინკი მე ჩემს წინ ხო გედგა რა და რაზე ბაზრობ? აი ბანი რო და სკაირესის ბეთში რო ბანი ლაპარაკობდა ტაჰა, ვსიო მოგიგო უკვე ჩაგა იმას აქ და რაღაცე ხო ედექი იქ გეთქვა ეგენი ნო. ვამბობდი პასუხად და გავნახოთ მკვლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში კიბესთან ახლოს. შენ ბედს მარტივად წყვეტ ისე თითქოს ვაგდებდე კოინს და გვამზე სისხლი წავაწერ აქ იყო ტაირო ბო. დასრულდა. შემდეგ ბეთლს დავდებ ფინალს მეორე სეზონის რა. ნიკი ბანიზ რა. სხვათა შორის მაგ ფინალში ბევრი ამოჭრები იყო რა. ერთ-ერთი ამოიჭრა, მალე გადაეწები მოტყნული გაქვს დედა პლატაო და ნუ ამოჭრეს რა ბევრი სიტყვები. ციხეზე რას ებაზრებოდა ჩემი ბანი. ბანისკენ ვარ. ნუ მაგას შემდეგ ბეთლში განვიხილავთ და შემდეგ ბეთლს დავარეაქტებ. იმედია, ალბათ.